საღამშვიდობის მოგესალმებით ყველას უდარდელი ტალღიდან არ დაიდარდოს ეთერიდან ეთერშია თაკო მელიქიშვილი დღეს არის პარასკევი მეგობრებო და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად სულ წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის უმშვენიერესი უნიჭიერესი სტუმარი მომღერალი ყველასათვის საყვარელი მომღერალი თაკო გაჩეჩილაძე მოკლედ ორი თაკო შევხვდით ერთმანეთს ჩვენს პოზიტიურ ტალღაზე საღამშვიდობის თაკო დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის როგორ ხარ მადლობა მოწვევისთვის მე კარგად ხარ როგორ მე ძალიან კარგად ვარ, ესე იგი, როგორც უკვე ეთერს მიღვა ვისაუბრე და ალბათ ჩვენთვის არის ცნობილი, გუშინ ჩვენი ტალღა იყო იუბილარი, ჩვენ 19 წელი შეგვისრულდა. Happy birthday to you, happy birthday to you, happy birthday dear არდაიდარდო. Happy birthday to you. დიდი მადლობა, იყო ყველაზე ისეთი ორიგინალური მილოცვა იყო, რომელიც დღეს გაჟღერდა ჩვენი მისამართი, ჩვენი ტალღის მისამართით და ძალიან მიხარია ის, რომ ჩვენი ტალღა უკვე 19 წელია რეიტინგით პირველ ადგილზეა და მადლობა, რა თქმა უნდა, თქვენ ხელოვან ადამიანებს ექსკლუზივებისთვის, საინტერესო პროექტებისთვის, საინტერესო სიმღერებისთვის და რა თქმა უნდა, მადლობა ჩვენს ძვირფას მსმენელს, ხომ ასე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც საქართველოა და ყველგან იქ სადაც ინტერნეტია. თაკო, რა სიახლეებია შესკეს, არა ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ანუ იმ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ. მაგის გარდა ჩემსკენი სიახლეებია, რომ მალე გამოვუშვებ ალბომს, რომელიც იქნება ოღონდ ინგლისურ ენოვანი. ანუ ეს ყველაფერი წავა ყველა იმაზე პლატფორმაზე, მუსიკალურ პლატფორმაზე, ეს იქნება Apple Music თუ Spotify თუ სხვა. რასაც ძალიან ველოდები, მაგრამ ამასთანავე, რა თქმა უნდა, მუშაობ ქართულ პუბლიკაზეც და რა ვიცი, აი მაგზელებ ზაფხულში, ზაფხული თუ გვაქვს უკვე დაგეგმილი, გაწერილი, ანუ კონცერტები ვიღებთ, ეს ხო ჯერჯერობით არ მაქვს დაგეგმილი, იმიტომ რომ ჩემი შვილებიდან გამომდინარე, პირველ რიგში მათი დასვენება არის პრიორიტეტული და შემდეგ უკვე შენ გამომდინარე, მე დავალაგებ ჩემს ასას. კარგი. და რა შეხება ახლა? დღეს ფაქტიურად გამოდის, რომ ჩემი გადაცემა არის პატრიოტული. კი, ძალიან. და ზოგადად მე მივხვდი, რომ ვარ ძალიან პატრიოტი, იმიტომ რომ ვერ შევძელი და არ შემიძლია არსად ცხოვრება საქართველოს გარდა. აი და რა პერიოდით ჩამოდიხარ ხოლმე საქართველოს? აი რაც სულ მაგაზე გვაქვს კამათი მე და ჩემ ქმარს, რომ რა შეიძლება დითხას მინდა რომ ვიყო საქართველოში, ის მექაჩება ევროპაში და ვეუბნები რომ არ მინდა, აქ მინდა და ის აი მოკლედ აი სუეს ისე არ ვიცი, აი რაც უფრო დითხანს ჩემთვის უფრო აქ გრძნობ თავს ყველაზე ბედნიერად. ხო, თავის თავად, ის რაც შენია ხო. მრავალჟამიერ. მრავალჟამიერ არის ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი ქართული სიმღერა, რომელიც ეკუთვნის ქალბატონ ფამრიკო გვერდწითელს და ძალიან დიდი მადლობა მას ასეთი ულამაზესი მელოდიის შექმნისთვის. სხვათაშორის თავის დროზე ეს სიმღერა გააორკესტრა მამაჩემმა გივი გაჩეჩილაძე. მან შექმნა ეს არანჟირება, ეს ამდენი კაპელა, ყველაფერი და ეს არის, ასე ვთქვათ, ანუ ის პირველი ვერსია, რომელიც პირველი ჩამრიკოს ვერსია შექმნილია ეს რაღაცა ერთობლივად მამაჩემის და თამრიკოს ერთი საერთო ვერსია და იმდენად მომწონდა ყოველთვის ეს სიმღერა, მე მახსოვს, რომ ერთხელ უთხარი ანრის, რომ ჩემს საყვარელ მეგობარს და უნიჭიერეს მომღერალს ვუთხარი, რომ მინდა რომ გავაკეთო, თქო და მოდიო ჩემთან სტუდიაში ჩავწეროთ და ამჯერად ეს ვერსია უკვე ეკუთვნის ანრი ჯოხაძეს. ანუ არანჟით და მის სტუდიაში არის ჩაწერილი. ანრი აქიმყოფება, შემდეგ მოგვიანებით შემოგვიხდება. დღეს ფაქტიურად მთელ სოლო კონცერტს დავაპრემიერებ და სხვათაშორის ანრის ხმაც არის მან ბოლოსკენ უკვე, კი, საკმაოდ კარგად ისმის. და მე მგონი რომ, რა ვიცი, კარგი გამოგვივიდა და მომწონდა. კარგი გამოვიდა და ძალიან მიხარია, რომ თქვენებური ვერსია აი ყოველსათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერის უკვე ჩვენს ტალღაზე ექსკლუზივის სახით გაჟღერდება. ესე იგი, ახალი ვერსია ანრის სტუდიაში დამზადდა, სიმღერის ავტორი თამრიკო გვერდწითელი გახლავთ და ამჯერად ამ ახალ ვერსიას ასრულებს თაკო გაჩეჩილაძე. კიდევ რამის ხომ არ დავამატებ თაკო და შემდეგ უკვე დაგემშვიდობები გავაჟღეროთ სიმღერა და მრავალჟამიერ საქართველო. მრავალჟამიერ საქართველო დავამატებ პრო მალე ეს ჩემი ალბომი გამოვა, უცხოვრენოვანი, მაგრამ ქართული სიმღერებიც იქნება თავისთავად, ხო, სამომავლოდ, რომელსაც პერიოდულად მოგვაწვდი. მე ნელ-ნელა დაუბრუნდი, ესე იგი, ჩემს საქმიანობას და კარიერას და რაც ძალიან მიხარია და
მოგაცვით ძალიან მალე ახალ ქართულ სიმღერებს, რა შეიძლება კონკრეტულად, რადიო არ დაიდარდო. კი, ნუ საქართველოს ბაზრის ჩვენს ჰოლდინგში, კი ბატონო, შეგვიძლია უკვე უცხოური სიმღერებიც დავაპრემიეროთ, სხვადასხვა რადიოებს მოიცავს ჩვენი ჰოლდინგი და ძალიან მიხარია, რომ საინტერესო სიახლეებით გვესტუმრე. მადლობა მრავალჟამიერისთვის. მრავალჟამიერ საქართველო მიყვარხართ, ქართველებო მიყვარს საქართველო, ჩემი სამშობლო და არ მირჩევნია არაფერი ამ ქვეყანას. აი ალბათ აი რო წახვედი მე რო უფრო მიხვდი ხო? აი ფასტად მაგაშია საქმე. სანამ აქ ცხოვრობდი, ვამბობდი რომ აუ ოღონდადმე წამიყვანეთ და ოღონდაც აქედან წავიდე და აი რაღაც მეგონა რომ რაღაც ასწაული იყო. ხო, სადაც არ ვარ ყოველთვის გონია რომ იქ უფრო კარგია. რო წავედი, იმის მე რომ ვამბობ რომ დამაბრუნეთ უკან ჩემ სამშობლოში თქო და ალბათ კარგიც არის რომ ასე მოხდა, უფრო მეტად დააფასე და უფრო მეტად შეგეყვარდა შენი საქართველო და ეს თუნდაც დასტორია დღევანდელი შესფერ მოტანილი სიმღერი და მადლობა ბევრი წარმატებები და გელოდებით სიახლეებით.